კარდების სახით და ამათაც საიტზე ღილაკი, რომელზე დაჭერის შემდეგ უნდა გამოჩვენოთ კარდები. ანუ ყურე თავიდან რა ყველა პროდუქტი რაც გვაქვს მოცემული უნდა გამოვიდეს კარდების სახით როგორც აქ წერია რა ანუ მაგალითად რამე ცალკე დივი შექმენი რომელშიც ერთი კარდი გამოეწერება ის ანუ ეგ დავალება გავაკეთებ რა ამას ვერ ხდება ანუ ეს ინსტოკის მნიშვნელობას ექნება true filter მეთოდი ეს ვერ მივხვდი ამ ბოლო იმას ხო ჩვენ უნდა გავაკეთოთ ესეთი ფილტრაციის ღილაკი რომელზეც დაჭერის შემდეგ ყველა აი ეს კარდები ან წაიშლება თუ გინდა და მხოლოდ ის კარდები გამოვა, რომლებსაც ინსტოკის მდგომარეობა აქვს true-ზე. ან ქვემოთ გამოვა მხოლოდ ის პროდუქტები. ანუ რამენაირად შენ ისეთი ლოგიკა უნდა დაწერო, რომლის მიხედვითაც გაიფილტრება კარდები და აი აქედან გაქრება ამ მასივიდან ის პროდუქტები, რომელსაც ეკნება ინსტოკი false-ის მდგომარეობაში. ნუ გაქრება რა იდეაში უნდა. როგორ? ინსტოკი რას ნიშნავს თქვა? ანუ რო არის იმაში რა, აი მარაკში. მარაკშია, ესე იგი true-ა რა. თუ არ არის მარაკში, ანუ false-ის მდგომარეობაშია. ანუ ღილაკის დაჭერის შემდეგ შენ ფილტერ მეთოდით უნდა გაფილტრო ის ელემენტები, რომელსაც ინსტოკი აქვს true-ის მდგომარეობაში და მიიღო ცვლადში ახალი მასივი და მე ეს ახალი მასივი უნდა გამოიყვანო. გამარჯობა. გასაგებია. ხო, აი რაღაც მასეთი. აი, ბოლო ვერ გაკვეთილი რაღაც მიზეზების გამო ვერ ვიყავი და რამე ესეთ დავალება ხო არა რამე დროში რა უნდა გავაკეთოთ ან რაღაც აი პროექტის ან რამე სახე. ეგეთი. არა. Angular-ზე გადავედით იდეაში ჩვენ. დავიწყეთ ნელა უკვე ხო არ გინახავს სცენარი ლექცია. აი პირველი Angular-ის ლექცია ვნახე რა. როცა იმაში იყავით აუდიტორიაში, ხო? ხო, და ეხლა დავიწყებ რა, ეს სამი ლექცია გამოდებული მაქვს და უყურებ და მოყვევი რა. ხო, კი, Angular-ი ხო არ დაგინსტალირებია? არა, სიმართლე არ დამინსტალირებია, ჯერ უყურებ რა დღეს დილით გადავხედე ლექციას რა. ხო? დამინსტალირებია. ეხლა იდეაში ინსტრუქციას განახებ მე ეხლა Angular როგორ დააყენე. აი, იქნება ძალიან, იმიტომ რომ ცოტა რაღაცები არებულად იყო იქ და ეხმარებოდი და ვერ გავიგე რა. ეხლა რას ვაკეთებთ, ხარას ვაკეთებთ და ეხლა იმას ვიზავ მონიშნებს გავაკეთებ. ესე კიდევ ორი რაღაც მაინტერესებს, ანუ binding-ები რას ნიშნავს? Binding-ი? ანუ binding-ის საშუალებით ჩვენ ვაბავთ HTML-ის გვერდს TypeScript-ზე და ან პირიქით TypeScript-ის გვერდს ვაბავთ HTML-ის გვერდს. ანუ ამ მიბმაში გულისხმობ იმას, რომ აი მაგალითად HTML-ის მხრიდან რაღაც მოქმედება გვინდა რომ გავაკეთოთ. ანუ მაგას ქვია binding-ი მიბმას, ანუ თვითონ ტერმინი მაინტერესებს, თორე ის მოქმედებები ვნახე. ანუ ეგა იდეა რა, რომ აი ვაბავთ HTML-ის გვერდს TypeScript-ის გვერდს ამ პირიქით. ან ორ მხრივ მას ვაკეთებთ, ან ng მოდელი აკეთებს მაგას. გასაგებია. გავაზიარებ. გამარჯობა. გამარჯობა დიანა. სხვა ეკრანი. კი. ჩანს. აი, home Angular-ზე რო გადმოვთ, ანუ Angular-ის თავარ გვერდზე, მოდი ამას ჩატში ჩავაგდო. ციფოს. და აი, მაგალითად, ახლა Angular-ის გვერდზე რო გადმოვდივართ, აქ უნდა გადმოვიდეთ ჩვენ docs-ში, ან დოკუმენტაციებში. და აი აქ ნახავთ, ჯერ არის Angular-ი, ნუ იდეა შეგვიძლია წავიკითხოთ. და
შემდეგ შეგვიძლია installation-ში გადმოვიდეთ. და ცოტა ჩამოვსკროლოთ და Node დაყენებული გაქვს, აი JavaScript-ის ლექციები რო დავიწყეთ, მაშინ დავაყენეთ Node. ხო, ეგ უნდა მეთქვა. მაშინ დავაყენე, მახსოვს, მაგრამ განსაახლებელი რო იყოს, არ ვიცი, არის თუ არა განსაახლებელი რა და. ხო. იდეაში თუ გინდა გადმოწერე ახლა, განაახლე მაინც. იმიტომ რომ Angular-ი თუ განახლდება Node-ის გასანახლებელი გვაქვს ხოლმე. ძირითად შემთხვევაში. აი chat-ში ჩავაგდე ამ Node-ის ლინკს. გადმოწერე ჩვეულებრივად, დაინსტალირე და მოიცა ეს არქივის საინსტალაციო, არა, ჩვეულებრივი საინსტალაციო, რომელიც ჩვენ გვინდა. ხო, გადმოწერე ჩვეულებრივად დაინსტალირებ და მაქინან გამომდინარე უკვე ის დაინსტალირების შემდეგ შეგეძლება უკვე რომ ტერმინალში გავუშვა აი ეს npm install. იდეაში ახლა ტერმინალი შეგიძლია როგორც მაგალითად აქედან run-იდან გახსნა cmd ჩაწერო. ანუ Windows გილაკტერს რო და აჭერ გეხსნება run. და შეგიძლია cmd ჩაწერო და cmd-ის ტერმინალი გაგიხსნება. ტერმინალი. ან იდეაში Windows 11 თუ გაქვს მარჯვენა ღილაკი მაუსზე და open in terminals დააჭერ გახსნი. და იდეაში გაგიხსნება ტერმინალი მესაით გამიხსნა იქ. საკითხ გვერდზე გამიხსნა. აი Windows PowerShell-ი გაგვეხსნა ეს. ხო, ან იდეაში ყველაზე მარტივი შეგვიძლია Visual Studio Code-ის ტერმინალიდან გავაკეთოთ. არც ერთზე არ იქნება პრობლემა, სამივე იდეაში ერთ და იგივე მნიშვნელობას აკეთებს. ტერმინალი, new ტერმინალი ავირჩიოთ. და ოღონდ Node-ი აუცილებლად უნდა გქონდეს დაყენებული. და აქ გავუშვებ npm-i, ანუ ზოგადად npm-i არის სპეციალური პაკეტი, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია რაღაცები გადმოვწეროთ. მაგალითად, Angular-ის მოდულების დაყენება ხდება npm პაკეტის საშუალებით. და ზოგადად Angular-ის დაყენება. აი მაგალითად npm-i, ანუ install i შემოკლებით -g წერთ შემდეგ -g ნიშნავს იმას, რომ გლობალურად ვაყენებთ ამ რაღაცას და რა რაღაცას. საღლუკა Angular/CLI. იდეაში ეს Angular-ის გვერდზე არის. აი აქ რო გადმოხვიდე. პირდაპირ ამას ჩააკოპირებ და დააყენე. შემდეგ ერთ-ერთი აუცილებელი რაც უნდა გააკეთო ინა ლექციაზე იმას ქენდით ჩვენ. არის Excel-ში. შემთხვევაში, ხო. აი ეს უნდა დავაყენოთ აუცილებლად. ანუ იცი რა გააკეთე, უბრალოდ აი ეს ტერმინალში ჩაწერე. ეხლა მე ამას დავაკოპირებ და chat-ში ჩავაგდე. ამას დააკოპირებ, უბრალოდ ტერმინალში ჩაწერ. ნახე, ამას ხო გავუშვებ Node.js დააყენე. აი ამაზე enter-ი და ეს რო დაყენდება, მე უკვე ამ პირდაპირ შეგიძლია ჯერ ეს ჩაწერო. set execution policy რაღაცა. ანუ ზოგადად ჩვენი კომპიუტერი ბლოკავს სკრიპტებს. ანუ ტერმინალი არ უშვებს რაღაც სკრიპტებს, რომელსაც შეიძლება რაღაც კომპიუტერი დააზიანოს პირობითად, ხო? ან რო არის კომპიუტერმა რა სკრიპტია, მაინც ბლოკავს რა. ამიტომ execution policy საშუალებით ვეუბნებით, რომ ეს კონკრეტული სკრიპტები გაუშვას. და ნუ იდეაში ხა Angular-ი არაფერ ვირუსს და რაღაცას არ შემოიტანს, რა თქმა უნდა, ამიტომაც შეგეშინდეთ ვირუსების. იდეაში დესკტოპზე გადმოვალ ახლა მე. გიორგი, შენ თუ გინდა ეხლა ბარემ დააყენე და თან იმას ვიზავთ, რა ქვია. თუ რამე პრობლემა შეექმნება, ბარემ ტელეფონი თუ არ ეხლა არ აქვს კომპიუტერთან და მაშინ ხო, იდეაში დესკტოპზე გადმოვედი ახლა. კომპიუტერი რომ ექნება, უყურებ ამ ყველაფერს და დავაყენებ თან და
კარგი, თუ რამე პრობლემა შეექმნება, მომწერე Teams-ზე და დაგიხმარ. კარგი, მადლობა. კარგი, desktop-ზე გადმოვედით, ახლა dash folder-ის დასაგენერებლად გვჭირდება ng, ან ჯერ Angular-ს მივმართავთ, შემდეგ new, ანუ ახალი folder-ი ვეუბნებით და შემდეგ უკვე სახელი ჩვენი folder-ის. იდეაში ეს დირექტივებზე გვექნება საუბარი, ამიტომაც directives დავარქვამ folders interi. აქ იდეაში ვირჩევთ, რომელი სტილების ფაილი გვინდა რომ გქონდეს, ჩვეულებრივად CSS ავირჩევ ახლა მე, server side rendering-ზე ჯერჯერობით no-ს ვეთქვი. და დაიწყება Angular-ის folder-ის დაგენერირება. სანამ ეს დაინსტალირდება, აქ იდეაში ყველა მომნიშნეთ, ვინც არის. Baba. ინტერნეტი გამეთიშა გზაში და მეთქი ჩემთან არის მოდაყვა. როგორ? ჩემთან ხმა არის მოდა და ჩემ ბრალი მეკონა კომპიუტერზე. არა. ველოდებოდი Angular-ის folder-ის დაგენერირებას, ხა თან მომიწევს. ეს უნდა განვიხილოთ დირექტივები იდეაში პატარა შესავალს გავაკეთებ დირექტივებზე. დირექტივები არსებობს ზოგადად ორი ტიპის, სტრუქტურული დირექტივები და ატრიბუტ დირექტივები. ატრიბუტ დირექტივების საშუალებით და კიდე custom დირექტივები არსებობს, ან ჩვენით შეგვიძლია დირექტივა შევქმნათ, მაგრამ მაგას მე განვიხილავთ ჯერჯერობით, რომელიც არსებობს, ისინი ვისწავლოთ. ესეთი დირექტივები არსებობს, რომლის საშუალებითაც მაგალითად სტრუქტურული დირექტივები HTML-ის სტრუქტურას ცვლიან, ანუ შეუძლიათ შესვალონ HTML-ის სტრუქტურა, აი მაგალითად ახალი divi შეიქმნას, ახალი რაღაც შეიქმნას, რაღაც divi შეიცვალოს და ანუ HTML-ის სტრუქტურას ცვლის სტრუქტურული დირექტივა. და ატრიბუტ დირექტივების საშუალებით შეგვიძლია რაღაც ვიზუალი შევცვალოთ, ანუ უფრო ვიზუალზე არის ატრიბუტ დირექტივები ორიენტირებული. აი მაგალითად წინა ლექციაზე მე განახეთ ng4, გახსოვთ ng4? კი ბატონო. აი ng4 არის ერთ-ერთი სტრუქტურული დირექტივა, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია
ჩვენ შეგვიძლია რომ რაღაც ერთი დივი გავამრავლოთ ბევრჯერ. თან ანუ for loop-ი სრულდება მაგ დროს და თან ამავდროულად for loop-ის შესრულებასთან ერთად ჩვენ უკვე ვიღებთ რამდენიმე divs. ხო, ნუ იდეაში დეტალურად ვისაუბრებთ მაგაზე ახლა. ვერ ვიტყვით, ხო იდეაში HTML სტრუქტურა შეგვიძლია გავასუფთავოთ. და იდეაში binding-ებზე გადამეორება ხო რჭირდებათ. კიდე რო განვიხილოთ ერთხელ მაგალითად რაღაც დეტალები. მოდი გავხსნათ. მაშინ ახალ თემაზე გადავიდეთ ნელ-ნელა სტრუქტურულ დირექტივებზე და მათიდან გამომდინარე უკვე განვიხილავთ ახალ რაღაცებს. კარგი, მოდი ახლა ასეთი რაღაც გავაკეთოთ. მაგალითად, მე შევქმნი ახლა divs. ამ divs მაგალითად class მივცემ blocks. ამისად რადგან ჩვენ class block-ი მივეცით, შეგვიძლია აქ რაღაც მაგალითად h1 ჩავსვათ. პარაგრაფი გამოვიტანოთ რაღაც ლორემით. ხო, ნუ Angular-ს ფოზის გულმა ესეთი რაღაცები უცნობრობები. და რაღაც ღილაკი პირობითად. ხო, იდეაში მოდით live server-ზე გავიდეთ. live server-ზე გასასვლელად შეგახსენებთ, შეგვიძლია დავწეროთ აქეთ როგორი რაღაცა NGS, ანუ NG server შემოკლებით server-დან, მაგრამ იდეაში შეგვიძლია ესეთი ფლაგი მივუწეროთ, ნახეთ, ტირე და o. ტირე და o ნიშნავს ტირე opens. ანუ მე როდესაც ახლა enter-ს დავაჭერ, პირდაპირ Angular-ის ფოლდერი გამეხსნება ბრაუზერში. და იდეაში ეს ველოდები და უნდა გახსნას, ხო? აი ავტომატურად გაგვიხსნა ჩვენი ფოლდერი. Okay. Right, Visual Studio Code შეგვიძლია დავხუროთ. ეში ტვირთება ახლა, ჩაიტვირთა. და ნახეთ h1 რაღაცა. მოდი იდეაში რამ პატარა სტილებს მივცემ. ინტერნეტ შეგვიძლია დავხუროთ. მაგალითად წერტილი blocks მივმართავ. ციგანეს მივცემ მაგალითად suspixels სიმაღლე არ გვინდა background color მაგალითად orange რაღაც padding-ები. ხო, განულება მეგობრებო იწერება აი აქ. ნახეთ style css-ის ფაილში. ეს არის ზოგადი სტილების ფაილი. როგორც ვთქვით, ჩვენ შეგვიძლია გქონდეს რამდენიმე კომპონენტი, რომელ კომპონენტებსაც ექნებათ თავისი HTML-ი, თავისი CSS-ი. ამიტომაც ერთ კომპონენტში ერთი კომპონენტის CSS-ში ჩაწერილი სტილები მეორე კომპონენტის HTML-ზე ვერ გადავა. მაგრამ ჩვენ გვაქვს style.css-ი აი აქ ქვემოთ, რომელშიც აი აქ თან გვეუბნებიან, რომ გლობალურად შეგვიძლია დავამატოთ სტილები. აქ გლობალურად დავამატებთ მაშინ განულებას, margin-ული, padding-ული, box sizing, border box-ი, სტანდარტული განულება. ხო, და იდეაში ნუ შეგვიძლია ცოტა შევავიწყოთ 400 პიქსელამდე. margin და auto საშუალებით ცენტრში მოვახვდეთ. და მოდით line center. პარაგრაფს მიმართავ და margin ზემოდან და ქვემოდან 20 პიქსელი გვერდებზე 0. ხო, რაღაც ჩვეულებრივი პატარა კარდი გავაკეთე რა, ეხლა ამაზე დეტალურად გასტილას არ დავიწე. ხო, ეხლა რა შემიძლია მე გავაკეთო? ნუ რაღაც კარდი მაქვს მე.
და აი ეს კარდი მინდა რომ რაღაც პირობა თუ გვექნება true მდგომარეობაში მხოლოდ მაშინ გამოდიოდეს. მაგრამ თუ რა ეს მდგომარეობა გვექნება false მდგომარეობაში მინდა რომ საერთოდ არ გამოდიოდეს. როგორ უნდა გავაკეთოთ ეს? მაგალითად იდეაში სტილები აღარ გჭირდება. გადმოვალ up component TypeScript-ში და შევქმნი რამე ცვლადს. იდეაში ეს ცვლადი არ გჭირდება title. რამე ცვლადი შევქმნით. მაგალითად თაობა უდრის თავიდან იყოს true. მდგომარეობაში. ეხლა რაღაცზე გვიძლებს. ვсё. toggle იყოს true მდგომარეობაში. და კი ბატონო, ეხლა toggle true მდგომარეობაში. ამოდით ტიპიც ავწეროთ. რომ იქნება ბულეანი. და გადმოვიდეთ HTML-ის გვერდზე. ან toggle ცვლადი ჩვენ გვაქვს ეხლა true მდგომარეობაში. გადმოვალ მე HTML-ში და პირველ რიგში იდეაში სანამ გამოვიყენებთ. ამისთვის აუცილებელია ზოგადად ნებისმიერ დირექტივა რომ გამოვიყენოთ. ეს იქნება ng-for, ng-if, ng-style, ng-class და ასე შემდეგ ნებისმიერ დირექტივა ჩვენ თუ გვინდა რომ გამოვიყენოთ რომელიმე კომპონენტში, მაგალითად app კომპონენტში თუ მჭირდება კონკრეტული დირექტივის გამოყენება, მე მაშინ აი აქ import-ში აუცილებლად უნდა დავამატო common module, უნდა დავაიმპორტო აქ. ანუ common Angular common-იდან. აი ნახეთ დაწერა დავიწყე იდეაში და შემოთავაზა ავტომატურად რომ დავაიმპორტო. ოკეი, იმპორტი დაემატა. მაგრამ იდეაში თუ ავტომატურად არ დაემატა იმპორტი, ჩვენ შეგვიძლია აი ამ common module-ზე mouse-ი მივიტანოთ, ავერჩიოთ quick fix-ი და add import from Angular common. და სამისად დაემატება ავტომატურად იმპორტი Angular command-დან. იდეაში აი ეს რომ ნახეთ, ეს ყველაფერი მოდის node module-სიდან. Node module-ში არის Angular-ი, მე იქ არის common-ი, მე რაღაც index-ი და იქ არის აღწერილი ეს common module-ი, რას უნდა აკეთებდეს. ეს module. აი common module-ი დავაიმპორტეთ, ანუ ჩვენ შეგვიძლია უკვე დირექტივების გამოყენება ამ კონკრეტულ კომპონენტში. სხვა კომპონენტში რო გადავიდე, სხვა კომპონენტში ეს common module აღარ იმუშავებს, ანუ თავისი იურისდიქცია აღარ იქნება იქ. კარგი. ეხლა მაგალითად მე გამოვიყენებ ესეთ სტრუქტურულ დირექტივას, როგორც არის ng-if. მე დავწერ pips და ng-if. ნახეთ, pip-კი ng დიდი ასოთი i-ოღონ დაუცილებლად if და ჭალებში ეხლა უნდა გადავცეთ იმ ცვლადის მნიშვნელობა, რა ცვლადიდან გამომდინარეც ეს divი ან გამოვა, ან არ გამოვა. ჩვენ შემთხვევაში ეს არის toggle, რომელიც არის თავიდან true მდგომარეობაში, ხო? ამიტომაც აი აქ გადავცემ ცვლად toggle-ს. მოდი ბრაუზერში გადმოვიდეთ და ვნახავთ, რომ იდეაში არაფერი არ შეცვლა. ჩვეულებრივად გამოგვდის ისევე ჩვენი div. მაგრამ თუ app კომპონენტში გადმოვალთ ეხლა ჩვენ და toggle-ს გადავიყვანთ false-ის მდგომარეობაში, ანუ აი აქ ng-if-ის ჭალებში ჩაწერილი მნიშვნელობა იქნება false-ის მდგომარეობაში, ამ შემთხვევაში ჩვენი divი გაქრება. აქ იდეაში მაგალითად არა მარტო ესე შეგვიძლია გავხდეთ, აი მაგალითად toggle უდრის 5-ს. შეგვიძლია toggle თუ მეტია მაგალითად 3-ს. ესეთი რაღაცას უთხრათ, თუ ეს მნიშვნელობა 3-ზე მეტია, მაშინ გამოგვივიდეს ეს divი. მაგრამ თუ არასწორ პირობას ჩავწერთ, ეხლა ველნები რომ toggle, ანუ 5 მეტია 6-ზე. აქ ჩაწერილი პირობა რა თქმა უნდა არის false, ხო? შესაბამისად, ჩვენი divი გაქრება.
ანუ NGF-ის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია ეს ძალიან საინტერესო რაღაც გავაკეთოთ, რომლის საშუალებითაც ნებისმიერ მომენტში რაღაც პირობიდან გამომდინარე რაღაც ელემენტი ან გამოვაჩინოთ, ან არ გამოვაჩინოთ. კარგი, მოდით ახლა ეს რაღაცას გავაკეთებ. Toggle კონდეს აქ ჩვეულებრივად და მოდით toggle-ზე ისე დროს დავაბრუნებ. ვეტყვი რომ ისე boolean ტიპის იქნება. და მოდით შევქმნი ღილაკს. Show div. ახლა ამ ღილაკზე დაჭერით მე მინდა რომ toggle-ის მდგომარეობა ჯერ false-ზე შეიცვალოს, მერე ისევ true-ზე, მერე ისევ false და მერე ისევ true-ზე. ანუ ღილაკს დაჭერით true უნდა გახდეს false, false უნდა გახდეს true. როგორ გავაკეთოთ ეს? ატრიბუტის სახით უნდა ჩავწეროთ რაღაც. ნუ ატრიბუტის ადგილას. სახლის ნიშანით ხო არა? არა, სახლის ნიშნით არა. ხო, სახლის ნიშანი საბოლოო ჯამში უნდა გამოვიყენოთ, მაგრამ აი თლიანი გზა რა უნდა გავიაროთ, რა უნდა დავწეროთ. კლიკი ჩავაყვეთ. კი, ბატონო, კლიკი და მერე სახლის ნიშანი და tag. კი, ბატონო. მაგრამ ეს ვეუბნებით ახლა რომ toggle არის false. ეშე ამან მუშაობს, ხო? ეს არ მუშაობს. toggle არის false როგორ უთხრათ? ან პირდაპირ სახლის ნიშანი toggle რო დავწეროთ, არ მუშაობს. რა უნდა გავაკეთოთ? რა უნდა უთხრათ? ზუსტად რო დავწეროთ. კარგი, მოდი განვიხილოთ ახლა ერთით. თუ დავწერთ ჩვენ toggle-ს, ანუ ვეტყვით რომ აი ამ სლადის მნიშვნელობა, ამ toggle-ის მნიშვნელობა, რომელიც არის true. იქ გახდება უდრის სახლის ნიშანი toggle. სახლის ნიშანით toggle, ანუ ჩვეულებრივად toggle სლადი არის true მდგომარეობაში, მაგრამ სახლის ნიშანით ჩვენ ვაბრუნებთ მის საპირისპირო მნიშვნელობას. ანუ ის მნიშვნელობას ვაბრუნებთ უბრალოდ. ანუ თუ ეს toggle არის false, სახლის ნიშანი toggle იქნება false. თუ ჩვეულებრივად toggle არის false, სახლის ნიშანი toggle იქნება true. ანუ სახლის ნიშნით ვაბრუნებთ მნიშვნელობას, on boolean ტიპის. შესაბამისად ვეუბნებით რომ toggle თუ true-ა, მაშინ გახდეს false. თუ false-ია, გახდეს true. on ეს ყველაფერი ღილაკზე დაჭერის შემდეგ. ახლა იდეაში ეს რაღაც გავაკეთებ. ჩვენ როდესაც დავაჭერთ show divs, show, მოდით ეს გავაკეთოთ show -height div. და დავაჭერთ გაქრება, დავაჭერთ გამოჩნდება. დავაჭერთ გაქრება, დავაჭერთ გამოჩნდება. აი ესეთ საინტერესო რაღაც მივიდეთ. მაგრამ აი ახლა ესეთი რაღაც გვაქვს ჩვენ show/height div. მოდი აბა ახლა თქვენ თუ დაწერთ ესეთ დავალება გექნებათ ახლა ლექციაზევე. თუ დაწერთ ეს რაღაცას, რომლის საშუალებითაც აი აქ show დაიწერება, როდესაც div გამქრალი იქნება და height, როდესაც div გამოჩენილი იქნება. ანუ აქ დაეწეროს და მალე div, როდესაც div გამოჩენილი იქნება და აქ მაჩვენე div, როდესაც გამქრალი იქნება. იხდით ხო დავალებას? კი. ამისთვის დაგჭირდებათ ინტერპოლაციაც. ეს ინტერპოლაცია ორი ბრჭყალებით რატო არის ორით და არა ერთით? იდეაში ეს ფიგურული ფრჩხილები
შეიძლება რამეში დაგჭირდეს. ზოგადად რა რამე ტექსტის სახით გამოვიყენო. მაგრამ ამაზეც გვიტეთილებს ახლა. ოკეი. არ ვიცი რავი რატომღაც ესე გადაწყვიტეს რომ ესე უნდა ყოფილიყო. კაი გასაგებია. ამ კოდს არ წერდი, ხა გადავწერ და გავაკეთე. ოკეი. ნუ ნებისმიერ მაგალითზე შეგიძლიათ გააკეთოთ, ხო, მაინც და მაინც ესეც აუცილებელი არ არის. თავარია იდეა იყოს სწორ. ანუ ბათონზე hide დაიწეროს და მე show დაიწეროს, ხო, ესეც. აუნსთან რაღაც ელემენტი რო გაქრეს და გამოწდეს ამავდროულად. TypeScript-ის ფაილიც რო აჩვენოთ ნახევარზე შეიძლება. კი, როგორ არის? ხო.
ერთ მინიშნებას მოგცემთ, ანუ რა ვარიანტები გვაქვს ამის გაკეთების. იდეაში ერთი ფუნქციით შევამოწმოთ თორე რა მდგომარეობაშია და რაღაც სვადი შევქმნათ და იმ სვადის მნიშვნელობა შევცვალოთ, ან ტერნარული ოპერატორი გამოვიყენოთ. ანუ ეს რაღაცა კითხვის ნიშანი და ორი წერტილი. მაგალითად კითხვის ნიშნის მერე რა უნდა შესრულდეს და თუ false-ზე ორი წერტილის მერე რა უნდა შესრულდეს. ეს ორი ვარიანტი. ან სულ თავშირობა თონია show div, მაგას უნდა დაეწეროს ხოლმე hide div და show div შეიცვალოს, ხო? ანუ დაჭერის. კი, ან თავიდან, როდესაც div არის ხო გამოჩენილი იქნება, თავიდან დაეწერეთ hide div. მერე რო გაქრება, მერე ხომ უნდა გამოვაჩინოთ div და მერე შეიცვალოს ეს hide show. ნუ თავიდან hide უნდა ეწეროს, მერე ღილაკს დავაჭერთ show, მერე ისევ hide. მერე ისევ show. არ გამოგევიდა თვიმის. მე დავნებდი. Okay. აი, თუ აკეთებ თვიმე, დაგევალდებით თუ არა და შეგვიძლია ერთად გავაკეთოთ.
მე გავაკეთე. გააკეთე? მიუცე მქონია და ვლაპარაკობდი. კი ბატონო. აი, აბა გააზრდა ეკრანი განახ, როგორ გააკეთე. ხავე. ვაი. თითამით. არის. სტილები არის მას მიქნია რა ქვია. ხო, არა. სტილები არა ამან მნიშვნელობა ამის. ბატონო, sorry. ლოგიკა გვინდოდა. როგორ მუშაობს ბრაუზერში. ლაივ სერვერი გახსნილი გაქვს უკვე. აი იმპორტზე გადადი უბრალოდ. ამით. ისი რა გააკეთე? მაინც. ნოუდი, ნახე ნოუდი გათში. ხო. და აი მაგ ახლა გავხ. და თან შეგიძლია slash o მიაწერო და უფროსად ტირებო და ისი რა გააკეთე? კონტროლით და იმ ლინკზე დააჭირე უბრალოდ. აი ხა უკვე გავხსნა. უბრალოდ სტილები რა გავაკეთე მაგრამ ხო არა სტილები არის გვინდა. თავარია იდეა. კი ბატონო, sorry-ა. იგი ჩაგეთვალა. იმოდი მე ახლა გავაზიარებ ეკრანს და ავხსნი როგორ გააკეთე შენ. აქ მეგობრებო, გიორგიმ გამოიყენა ტერნარული ოპერატორი, რომლის საშუალებითაც შეამოწმა თოგლის მდგომარეობა trueზე და false-ზე და ამის საშუალებით გამოიყვანა საჭირო string-ი. ანუ ინტერპოლაციაში ჩვენ ვიცით, რომ სხვადასხვა მოქმედების შესრულება შეგვიძლია. ანუ იდეაში აქ ჩაწერილი კოდი, იდეაში JavaScript კოდი იქნება, რომელიც საბოლოო ჯამში გამოგვიტანს ჩვენ strings. ანუ საბოლოო ჯამში მიიღებულ მნიშვნელობას გარდა აქცევს string-ს. ეხლა აი მაგალითად ჩვენ ვეუბნებით, რომ თოგლი თოგლს წერთ და იდეაში ეს არ გვჭირდება და კითხვის ნიშანი. კითხვის ნიშანი რა არის? კითხვის ნიშანი არის ტერნარული ოპერატორი და წინამდებარე ცვლადს ვამოწმებთ. ანუ თუ ეს ცვლადი true მდგომარეობაში, ამ შემთხვევაში გვინდა რომ გამოვიდეს რა თუ გაგვიგეთ რა? ის რა დივია? ხო, ანუ კითხვის ნიშნით ვამოწმებთ ჩვენ თოგლი თუ არის true მდგომარეობაში, ესე იგი ამ შემთხვევაში რა უნდა მოხდეს? თუ true-ა კითხვის ნიშნის შემდეგ წერთ ამას, მაგალითად show. და თუ ორი წერტილის შემთხვევაში ვუნებით, თუ false მდგომარეობაშია, ამ შემთხვევაში რა უნდა მოხდეს? აი. აქედან გამომდინარე, თოგლი თუ იქნება true, მაშინ დავუწყო shows, პირიქით უნდა იყოს ჯერ hide. მერე show. თავიდან ხომ უნდა დაიმალოს და მერე უნდა. აი ახლა hide-ს გვიწერს, დავაჭერეთ hide-ის გაქრა, მერე show-დი. აქედან გამომდინარე ვლება ტექსტი. ეს ამასაც დივი ქრება და ჭდება. ხო. და ეს კითხვის ნიშანი და ორი წერტილი. აი ბოდიში. ჩა, ვერ გავიგე ვერც ერთი.
დიანა მიდის. კითხვის ნიშანი და ორი წერტილი true-თან და false-თან რა კავშირშია, ანუ ვერ მივხვდი. იდეაში ეს არის ტერნარული ოპერატორი, აი if-else-ის ვარიანტი არის რა. ოღონდ პირდაპირ ნახე, აი მარცხნივ, იდეაში ეს იმის კოდიდან შეგვიძლია ვნახოთ TypeScript. აი მაგალითად რამე function შევქმნით. და აქაც შეგვიძლია ესეთ შემოწმება გავაკეთოთ. მაგალითად გვაქვს toggle, ხო? this toggle. კითხვის ნიშნით თვალმოწმებთ. კითხვის ნიშანს რო ვსვამთ, ვეუბნებით true-ა. თუ true-ა, მაშინ რა უნდა მოხდეს? მაგალითად console.log 1. და თუ false-ია, console.log 2 გამოვიტანოთ. ანუ უბრალოდ true-ზე 1, false-ზე 0. ნახე, თუ toggle true-ა, ეხლა ეს ფუნქცია ჩვენ კითხვის ნიშნიდან გამომდინარე გამოგიტანს console.log 1. მაგრამ თუ false იქნება, ორი წერტილის შემდეგ რაც გვიწერია ის მოხდება. იდეაში ეს ფუნქცია შეგვიძლია ახლა გამოვიძახოთ, მე კონსტრუქტორს გავაკეთებ ამ ფუნქციის გამოსატახებლად, ეს ფანქცია გამოვიძახოთ. მოდი შევამოწმოთ inspect element-ში. if-else-ს დავწერდით ამას? if-else-ს შეიძლება დაწერა. კი, როგორ არა, აი აქ შეგვეძლო რომ შეგვექმნა ფუნქცია, რომელშიც ჩავწერდით ლოგიკას, მაგრამ ამაზე ბევრად დიდი ჩანაწერი გვექნებოდა. ანუ ეს ძალიან მოკლე და მარტივად არის. რთული if-else-ით უფრო რთული ლოგიკის დაწერა მოგვიწევდა. ეხლა გამოგვივიდა 1. იმიტომ რომ გვაქვს app component-ში toggle არის true მდგომარეობაში, მაგრამ აქ თუ false ჩავწერთ გამოგვივა 0. if-else-ით რომ მიგვეღო ანალოგიური შედეგი, ამისთვის დაგვჭირდებოდა ესეთი რაღაც. მე შევქმნიდი აქ რამე ცვლაც. მაგალითად ან string, რამე დავარქვათ, თავიდან საწყისი მდგომარეობა ექნება high. ამას წავშლი და ვეტყვი რომ აი string-ი გამომიდა. ანუ ამ ცვლადის მნიშვნელობა, ამ string-ის მნიშვნელობა, ანუ high გამოგვაქვს თავიდან. ანუ აქ ეწერებოდა high. მოდი იმას თავიდანვე მდგომარეობას დავაბრუნებ. და თავიდან გვიწერია high. და რა უნდა გავაკეთოთ ახლა? ჩვენ აქ ფუნქციაში შეგვიძლია შევამოწმოთ. ეს კონსტრუქტორში გამოძახება აღარ გვჭირდება, შეგვიძლია შევამოწმოთ. if this toggle თუ გვაქვს მდგომარეობაში, მაშინ this string-ი გახდეს high. მაგრამ თუ არ არის true მდგომარეობაში, სხვა შემთხვევაში this string-ი გახდეს show. და ეხლა ეს ფუნქცია ყოველ ჯერზე, რამდენჯერაც ჩვენ ამ გველაკს დავაჭერთ, უნდა გამოვიდოთ. ანუ აქ შეგვიძლია წერტილმძიმე დავწეროთ და ეს ფუნქცია უბრალოდ გამოვიდოთ. და იდეაში იგივე ლოგიკა გვექნება. height show. მაგრამ ინტერნალური ოპერატორით უფრო მოკლედ ჩავწერეთ. უბრალოდ აქ ლოგიკის დაწერა აღარ მოგჭირდა, ამდენი ცვლადის და ფუნქციის შექმნა და უბრალოდ აი ერთ ხაზზე ჩავწერეთ ის ლოგიკა, რაც გვინდოდა. აი, ამას ვერ მივხვდი, რომ იმ ინტერპოლაციის წყალებში show-სან და high-თან ერთად toggle რატო ეწერა? იმიტომ რომ ნახეთ, ჩვენ ხო toggle გვაქვს boolean ტიპის, ანუ ან true იქნება, ან false. ამიტომაც, როდესაც ჩვენ მოდი ამას ვშევდით, თან იყოს ეს შეგვიშლის. toggle-ზე დამოწმებთ ჩვენ, toggle თუ true მდგომარეობაში, ჩვენ ხო ვეუბნებით აქ, რომ ეს div გამოჩნდება მაშინ, როდესაც ცვლადი toggle არის true მდგომარეობაში. აქაც ვეუბნებით, ცვლადი toggle თუ არის true მდგომარეობაში, ამ შემთხვევაში დაწერე აი აქ ამ ფიგურულ ჭილებში გამოიტანე height. ანუ როდესაც true არის, მაშინ div ჩანს. და როდესაც false არის, მაშინ გამქრალია. ამიტომაც ითქვის ნიშნით toggle-ს ვამოწმებთ, თუ არის true მდგომარეობაში,
ამ შემთხვევაში გამოვიდეს string-ი hide. მაგრამ თუ არის false-ის მდგომარეობაში, ამ შემთხვევაში გამოგვიტანე show. ანუ toggle-ს აქ იმიტომ ვწერთ, რომ შევამოწმოთ toggle. და ამ ტიპიდან გამომდინარე გავიგოთ toggle-ის უბრალოდ ნიშნულობიდან გამომდინარე გამოვიტანოთ თან hide-ი, ან show. ახლა იდეაში აი show. მაგალითი ხომ არა მე ის ვიკითხე რომ ანუ ინტერპოლაციაში ხო იმას წერთ აი რა ინფორმაცია თუ სახელები და რაღაცები რაც უნდა წამოვიღოთ. ხო, კი, იდეაში რატო ჩაიწერათ. ანუ ინტერპოლაციის საშუალება. ბოლოს ვერ გავიგეთ. ანუ ანგულაში შეიძლება მაშინ ანუ ეგეთი ის რომ მაგალითი რომ ჩაიწეროთ ინტერპოლაციაში და რა string-ი სახელი რაღაცები, ხო? კი, რა თქმა უნდა. ანუ ეხა იდეაში პირდაპირ string-ები გამოვყავს მე აქ. იდეაში აქ არის ეს JavaScript-ის კოდი. აი ეს JavaScript-ის კოდი საერთო ჯამში რასაც დაგვიბრუნებდა. აი, მაგალითად ვეუბნებით, რომ აი ეს ლოგიკა რო დავაკოპიროთ და აი აქ function ისევე. რობითად მაგ თვადი let a უდრის და აი ეს. ნახე, აი აქ ეს რასაც დამიბრუნებდა, აი ამ სვათში, a სვათში, რასაც შეინახავდა. იმას ინახავს აი საბოლოო ჯამში იმას წერს აი აქ. ნახე, აი აქ რო ჩავწერო მე hide. აი ამას გამომიტანს უბრალოდ ინტერპოლაციის საშუალება. სად არის? ხო, hide გამ. ანუ ინტერპოლაციის მთავარი მიზანი ის არის, რომ აი აქ საბოლოო ჯამში რაც ჩაიწერება, ის ჩაწერილი დააკონვერტიროს string-ად და გამოიტანოს ბრაუზერში. ანუ სულ რომ number-ი იყოს, მაინც string-ის სახით გამოგვიყვეს ინტერპოლაციაში. ხო, ხა გასაგებია. დიახ. ხო, და კიდევ ერთი რაღაც მინდა განახოთ ახლა ng-თან დაკავშირებით. ანუ თუ როგორც ხედავთ, false მდგომარეობაშია toggle. ამ შემთხვევაში რა ჩვენ divი ქრება. მაგრამ შეგვიძლია უთხრათ, როგორც if-ზე ვაკეთებთ, რომ თუ მაგალითად თუ არის აქ ჩაწერილი პირობა, ოკეი, ეს შემისრულე, თუ არ არის თუ მდგომარეობაში, სხვა შემთხვევაში დამიბრუნე ეს. ანალოგიური რაღაც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ აი ამ ng-თან დაკავშირებით. ანუ შეგვიძლია უთხრათ, რომ თუ აი აქ ჩაწერილი მდგომარეობა არის false და ეს divი გაქრება, ამ შემთხვევაში სხვა რამე გამომივიდეს ბრაუზერში. როგორ უნდა გავაკეთოთ ეს? აი მაგალითად აქ მაქვს ნათქვამი toggle. მაგრამ ეს თუ false იქნება, მე აქ შემიძლია დავწერო, ნახეთ, წერტილმძიმე და else. და else-ში უნდა მოვიფიქრო რამე სახელი. მაგალითად box-ი. ნახეთ, ვეუბნები რომ სხვა შემთხვევაში გამომიტანე box-ი. რას ნიშნავს ახლა ეს box-ი? ნუ ჯერჯერობით აწითლებს, იმიტომ რომ ამ box არსად არ ვიყენებ, სარიელი მნიშვნელობა. მაგრამ მე თუ გადმოვალ, ქვემოთ შევქმნი ესეთ tags, როგორიც არის ng template-ი, რაღაც Angular-ის შაბლონია. მოდი ჯერჯერობით აი ამ ყველაფერს დავაკომენტარე. და ng template-ში რამეს ჩავწერ, მაგალითად h2 ng template ამ პარაგრაფი აქაც ლორემით და რამე input-ი პირობითი. ეხლა ეს ყველაფერი მე რაც შევქმენი, რომ გადმოვიდე ბრაუზერში არ გამოჩნდება. ანუ რაღაც შაბლონია წინასწარ გამზადებული, რომელსაც არ ვიყენებთ. მოდი აი ამას რამე კლასში ჩავსვამ. მაგალითად ისევე class block-ში div-ში ჩავსვამ, რომელსაც აქვს კლასი ბლოკი. ng template, როგორც უკვე ვთქვი, არის შაბლონი, რომ გადმოვიდეთ. ახლა არაფერი არ იქნება. შაბლონია, რომელიც არ გამოვა თუ რაღაც პირობას არ მივცემთ.
მაგალითად რა არის ამის პირობა ახლა? ისევე ამ ყველაფერს მე კომენტარს მოვხსნი და ნახეთ, მე ხომ აქვს ნათქვამი რომ ISTV თუ false-ის მდგომარეობაში იყოს არ გამოვიდეს. მაგრამ სხვა შემთხვევაში გამოვიდეს box-ი. ეხლა SNG template-ი შეგვიძლია გავხადოთ ზუსტად ის box-ი, რომელიც აი აქ ჩავწერეთ. ნახეთ, უნდა დავწეროთ diez-ი და box-ი. ნახეთ, ვეუბნები რომ თუ ეს თოგლის მდგომარეობა იქნება true, მაშინ okay, ჩვეულებრივად SDV გამომივიდეს, მაგრამ სხვა შემთხვევაში გამომივიდეს box-ი. აი ეს ng template-ი არის ზუსტად ეს box-ი. აი ამ diez-ის და ამ კონკრეტული სიტყვის საშუალებით გავხადა ეს სპეციალურ box-ად, რომელიც გამოვა იმ შემთხვევაში, თუ თოგლი იქნება false-ის მდგომარეობაში. მოდი გადმოვიდეთ ახლა ბრაუზერში და ვნახოთ. დავაჭერ hide divs და ნახეთ, აი აქ ყოფილი მნიშვნელობები შეიცვალა. დავაჭერ show divs ესა გვაქვს, დავაჭერ hide divs ეს გვაქვს. ანუ SDV ქრება, საერთოდ გადის აქედან და შემდეგ ჩნდება SDV. ანუ ეს საერთოდ ქრება, ან DV და შემდეგ ng template-ში რაც იმყოფება, ის გამოდის უკვე. ანუ SDV. თუ იდეაში კლასი ბლოკის მაგივრად შეგვიძლია ამას კლასი box-ი მივცეთ მაგალითად და საერთოდ სხვა სტილები მივცეთ, რომ არანაირი კავშირი არ გქონდეს. მაგალითად width ეს იყოს 200 პიქსელი, merge 50 auto მაგალითად background color-ი. რაღაცა padding-ი 20 პიქსელი, text align ცენტრი და border radius მივცეთ ამ ელემენტს 15 პიქსელი. ნუ რაღაც სტილები მივეცი უბრალოდ არა, მას არ აქვს მნიშვნელობა და ეხლა როდესაც ღილაკს დავაჭერ, აი ესეთი რაღაც გამოგვდის. ვაჭერ ისევე ესეთი რაღაც გამოგვდის. ვაჭერ ისევე ეს გამოგვდება. ანუ ჩვენ ngif-ის საშუალებით ერთი კონკრეტული მონაკვეთი შეგვიძლია საიტიდან გავაქროთ და მეორე მონაკვეთი გამოვაჩინოთ. კითხვა ხო არ გაქვთ ამ თემასთან დაკავშირებით? არა. არა. არ გაგირთულდათ? ნუ არც ესეთი მარტივია, როგორცაც ამბობდი. Angular-ი ზოგადად თუ ეს თემა? რა, ყველაფერი. ხო, იდეაში აი მთავარია პრაქტიკა. აი რაღაც შეეცადეთ რომ ხშირად ემუშაოთ Angular-თან და ძალიან მალე გაადვილდება ეს ყველაფერი ძალიან. რეალურად აი ახლა ეს ჩვენ რაც დავწერეთ, ნახეთ უბრალოდ ngif ჩავწერეთ და ვეუბნებით რომ რაღაც else box, რაღაცა ხილაკზე იმაშვებით და აი ეს ყველაფერი JavaScript-დან ბევრად უფრო რთული და ბევრად უფრო დიდი ხანი დაგჭირდებოდა ამ ყველაფერზე. სპეციალურ ლოგიკების დაწერა გჭირდებოდა და აქ უბრალოდ ეუბნები რომ else სხვა შემთხვევაში box-ი გამომიტანეთ. თუ true-ა, მაშინ SDV გამომიტანეთ. თუ false-ია, მაშინ box-ი გამომიტანეთ და აი box-ში აქ ყველაფერი ჩაწერეთ და იდეაში ყველაფერი ნათვალდა რა. არით, იდეაში შეგვიძლია შესვენება გავაკეთოთ ახლა 10 წუთი და შესვენების მერე გავაგრძელოთ, გადავიდეთ უკვე ngif-ზე. გიძრაებით. დროებით.
ხართ მეგობრებო? კი. ოკეი. კი, აქ. აი იმეც მოვედი. რა NG4 უნდა ავხსნათ ახლა ჩვენ, ხო? ამ თემასთან დაკავშირებით რამე კითხვა ხო არ დაგჭირთ NG-თან, else-თან? არ დარჩა გაურკვეველი. მგონი არა. კიდე გადავიმეორებთ ამას. პრაქტიკაში აუცილებლად გამოვიყენებთ, აუცილებლად დაგჭირდება, ამიტომაც პრაქტიკაში ნახავთ და უფრო კარგად გამყარებთ აი ამ თემასთან ცოდნას. კარგით, ახლა მე ჯერჯერობით იმ ყველაფერს დავაკომენტარებ, რაც აქამდე გავაკეთეთ. რომ ახალ თემაზე მუშაობაში ხელი არ შეგვეშალოს. მოდით ახლა, როგორც წინა ლექციაზე გავაკეთეთ, ანალოგიურად გიორგი რამეს სხვა არ ამბობთ? არა. აი როგორც წინა ლექციაზე გავაკეთეთ, ახლა შევქმნათ მასივი, რომელშიც გვექნება ობიექტები, რომელშიც ავწერთ სხვა მომხმარებელს. მაგალითად, users-ი. დრის კვადრატული ფრჩხილები. რა თქმა უნდა, ეს არის მასივი. მოდით წინასწარ ავღწეროთ ის ობიექტები, რომლებიც გვექნება აქ. ობიექტის ტიპების ასახწერად რა გქონდა ჩვენ რა უნდა გამოგვეყენებინა წინა ლექციაზე გავიარეთ? წყალები თუ შოულიცეთ. არა, ან ობიექტი ხო უნდა შევქმნათ ახლა მაგალითად გვექნება name, age, ID რაღაცა, city, skills-ი მაგალითად. ეს ყველაფერი ხო შეიძლება გქონდეს ობიექტში? მაგრამ არ მახსოვს. ახსენებთ ამის გასაკეთებლად ჩვენ გვჭირდება ინტერფეისი, სადაც ავწერთ ჩვენი ობიექტის ტიპს. ნახეთ? Interface. ზოგადად ხშირად ძირითად შემთხვევაში, როდესაც პროექტზე მუშაობთ, ამისთვის იქნება ცალკე ფაილი interfaces.ts ამ TypeScript-ის ფაილი, რომელსაც ვინახავთ ინტერფეისებს. და შემდეგ გადმოგვაქვს ხოლმე, მაგრამ რადგან ახლა ერთი ინტერფეისი გვჭირდება, ჯერჯერობით აქ გავაკეთებთ ხოლმე, მაგრამ მერე განახებთ უკვე ზუსტად სწორი მიდგომა ინტერფეისების გამოყენების როგორი. აი შეგვიძლია კომპონენტამდე შევქმნათ. Interface მოვიფიქროთ სახელი users interface გვექნება. Interface სახელი შეგახსენებთ, რომ აუცილებლად დიდი ასოთი უნდა იწყებოდეს და შემდეგ ფიგურული ფრჩხილები. Okay, interface-ში ახლა უნდა ავწეროთ ობიექტში რა. property-ები გვექნება და ეს property-ები რა ტიპების იქნება. მაგალითად დავიწყოთ name-ით, ხო? Name-ის სავარაუდოდ, დიდი ალბათობით, რა თქმა უნდა, string-ი იქნება. შემდეგ, აქ მძიმეები, წერტილმძიმეები არ გვჭირდება, არ არის სავალდებულო. მაგალითად, მერე email-ი, მომხმარებლის მეილი რა არის? პირობითად, ესეც რა თქმა უნდა, string-ი იქნება. პაროლი რა იქნება ჩვენს მომხმარებელს, ასევე string-ი. და კიდევ რა გავაკეთოთ ახლა ჩვენ? მეილი, პაროლი, ქალაქი, string-ი იქნება, ასაკი უკვე number-ი იქნება. და აი როგორც წინაზე გქონდა boolean ტიპის დავამატოთ, მოდით is adult. რომელიც იქნება boolean ტიპის. ანუ ავწერეთ ახლა წინასწარ ობიექტი და მოდი ID-ს დავამატოთ, რომელიც იქნება number-ი და ამაზე დავუწეროთ კითხვის ნიშანი. აი ეს კითხვის ნიშანი რას ნიშნავს? აქაც იგივე ფუნქცია გადარებს?
არა, აქ სხვა დანიშნულება. რა გვაქვს მინიჭებული, ჯერ არ ვანიჭებთ მნიშვნელობას, მაგას ნიშნავს და. ახლოს ხარ გიორგი, მაგრამ სწორად ვერ თქვი ახლა. ზუსტად ხდის როგორ პარამეტრად ეს აი ამ ID-ს. ხსენ. არასავალდებულო პარამეტრად ხდის, ხო, ამ ID-ს. ანუ ან გვექნება, ან არა, ამიტომაც კითხვის ნიშანს ვუწერთ იმისთვის, რომ ვუთხრათ, რომ ან იქნება ეს პარამეტრი ID, ან არ იქნება ეს პარამეტრი. ანუ ან გამოვიყენებთ, ან არა, ხო? კი. და ამიტომაც კითხვის ნიშანს იმიტომ ვუწერთ, რომ აი მაგალითად მე ჯერჯერობით აი ამ ყველაფერს დავაკომენტარებ. და შევქმნი უბრალოდ ჩვეულებრივ ობიექტს, obj უდრის და გადავცემ ინტერფეისით ორი წერტილი ჩვენს ინტერფეისს, ანუ ორი წერტილი ტიპში როგორც strings უთითებთ, როგორც numbers უთითებთ, ანალოგიურად მივუთითოთ, ოღონდ ინტერფეისის სახელი. და ეხლა რატო გვიწევს? იმიტომ გვიწევს, რომ ვეუბნებით, რომ გვექნება name და გვექნება email. კარგი, მოდი ჩავწეროთ name. მაგალითად 1, ძიმე და email-ით ჩავწეროთ. email. მაგალითად 2. როგორც ხედავთ, ერორი გაქვს. მაგრამ რამე ისეთი რომ დავამატოთ, რომელიც არ გვაქვს, მაგალითად ID. ნახეთ, გვიწითლებს. რაც არ უნდა ჩავწეროთ, გვიწითლებს აუცილებლად. იმიტომ რომ ჩვენ აი ამ ინტერფეისში არ გვაქვს ნათქვამი, რომ აი ესეთი property იქნება, როგორც არის ID. მაგრამ მე შეიძლება დავუწერო ID, შეიძლება არ დავუწერო, ხო? მაგრამ მე რო აქ ვუთხრა, რომ ID გექნება შენ ინტერფეისში, ოღონდ კითხვის ნიშნის გარეშე რო დავუწერო. ნახეთ, ეხლა გვიწითლებს, იმიტომ რომ გვეუბნება, რომ ID არ გაქვს, აუცილებლად უნდა დავუწერო ეხლა მე ID. მაგრამ შეიძლება არ დამჭირდეს. მაგრამ ნახე, ეხლა ამას აქვს. გვიწითლებს, იმიტომ რომ ID არ გაქვსო. ეს მაშინ უნდა წაუშავოთ. შეიძლება ეხლა ისეთ შემთხვევა იყოს, რომ ზოგ მომხმარებელს ჰქონდეს ID, ზოგ მომხმარებელს არ ჰქონდეს ID. ამიტომაც ეხლა მამის გამო ხო არ მივიღებთ შეცდომას, არა? ამიტომაც ჩვენ შეგვიძლია დავუწეროთ აი ამ კითხვის ნიშანი. რომლის მიხედვითაც ჩვენ ვეუბნებით, რომ ეს ID იქნება არასავალდებულო პარამეტრი. თუ იქნება, არ გაგვიწითლებს, თუ არ იქნება, არც მაგაზე არ გაგვიწითლებს. ახლა მოდით user-ს წინასწარ გადავცეთ, რა ტიპის იქნება? ანუ ჩვენი user-სი, ჩვენი მასივი, რომელსაც გვექნება ობიექტები, იქნება user-ს ტიპის. ოღონდ ერთი რაღაც უნდა დავუმატოთ. რა უნდა დავუმატოთ? გახსოვთ? ანუ ჩვენ ვეუბნებით, რომ ეს user-სი არის ობიექტები, ობიექტი უბრალოდ. მაგრამ ჩვენ მასივი გვაქვს, რომელსაც ობიექტები იქნება. როგორ უნდა უთხრათ? ფიგურული ფრჩხილები ხო არა? აბა? ფიგურული ფრჩხილები ხო არა, თუ რასტევად მახსოვს. არა, ფიგურული ფრჩხილები ვეუბნებით, რომ ობიექტი იქნება მაშინ. ეხლა რა უნდა უთხრათ, აბა? რომ ობიექტები არის მასივში მოთავსებული, ხო? ეხლა ჯერჯერობით არ გვაქვს, მაგრამ უნდა უთხრათ, რომ ეს არის მასივი, რომელსაც არის ობიექტები. კვადრატული ფრჩხილები ხო არა? რომელს ამბობ? კვადრატული ფრჩხილები. კი, თქო. ეხლა იდეაში შეგვიძლია რომ ავწეროთ ობიექტები. ხო, იდეაში generic ტიპებიც არსებობს, ანუ ესე ჩავწეროთ მაგალითად array და კვადრატ აი ესეთ ფრჩხილებში მაგალითად users. ანუ ესეთი ჩანაწერის ტიპებიც არსებობს, ამასაც გავუვლით აუცილებლად. ანუ ვეუბნებით რომ მასივია და ობიექტები არის შეგნით users-ის ტიპის, ანუ ამ ინტერფეისის ტიპის. მაგრამ ჯერჯერობით შეგვიძლია ეს გამოვიყენოთ. და შევქმნათ ობიექტები. ობიექტში რა თქმა უნდა იყოს, ნახეთ. იდეაში ფიგურულ ფრჩხილებს რო გავხსნი, პასვორდს თავაზობს უკვე ამ წინასწარისის რა ელემენტები უნდა მქონდეს. მაგალითად name, ვთქვით, მაგალითად hobby, როგორც წინაზე გქონდა, email-ი. მაგალითად რაღაც gmail.com. შემდეგ
paroli და მოდით ეს 3 ის გამოვიტანოთ რა აღარ გვინდა მეტი ახლა დანარჩენები რაღაც რანდომ რიცხვები ჩავწეროთ ამოთ აი ეს დანარჩენები არ გვინდა მოკლედ და ლაკონურად გავაკეთოთ ეს ყველაფერი ხო უთხრათ რომ ინტერფეისში გვქნება name email და paroli ხო მეტი მომხმარებელზე არაფერი არ გვქნება ჩამოვაკოპიროთ ეს ობიექტი რამდენიმეჯერ როგორც სახელები შევუცვალოთ მაგალითად ეს იქნება name კიდე რა დავარქვით ვაკ მაგალითად რაღაც email წერტილი gmail ზავუკა gmail აქ ნუ რანდომ email-ები გავუკეთოთ და რანდომ paroli ნუ ერთმანეთისგან მინდა რომ უბრალოდ განსხვავდებოდეს ხო ეხლა ჩვენ ეს მასივი რომელშიც გვაქვს ობიექტები გვინდა რომ გამოვიტანოთ ქარდების სახით როგორ უნდა გავაკეთოთ ეს გადმოვიდეთ პირველ რიგში ბრაუზერში ჩესტომას კი წერს აბა მანახე გამიდით სლაიდს უცი ხოლმე რა მივქარე ნახე ყველაზე მარტივი მეთოდი მე კი ვხვდები უკვე რაშია პრობლემა მაგრამ იმისი რომ გავიგოთ რაშია პრობლემა აი გაწეთებულზე მაუსი მიიტანე და წავიკითხოთ რას გვიწერს უბრალოდ მაუსი მიიტანე ნახე type name string email password is missing the following properties from type users ანუ ეს name email და password-ი გააქვსო მაგრამ ამათ აკლიაო interface users აკლიაო CTO age და ის adult მნიშვნელობები ამ ობიექტში ანუ შენ ინტერფეისში გაქვს ნათქვამი რომ გექნება name, გექნება email, გექნება paroli. და ეგ სამივე რეალურად გიწერია შენ ობიექტებში, მაგრამ ასევე ინტერფეისში ზემოთ გიწერია რომ პარამეტრი city ექნება, age ექნება, is adult და ნუ ID არასავალდებულო პარამეტრია. ანუ ეს უნდა დავშალო. ხო, ეგენი უნდა წაშალო. ხო. თქვენი გაზერო ეკრანი გაქვს რა. კი, ახლა იმასო. არით. ახლა რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ გამოჩნდა ხო ისევ ეკრანი? კი. გადმოვალ HTML-ში და შევქმნი divs. რომელშიც ნახეთ დავწერ უკვე pip-ი, მოდი ჯერ კლასი მივცეთ რა. კლასი, მაგალითად ამასაც ბლოკი მივცეთ, ოკეი. და დავწეროთ pip-ი, ზოგადად აი ეს pip-ი იმისკენ მიუთითებს, რომ ჩვენ ვიყენებთ სტრუქტურულ დირექტივას. დღეს რასაც მოვასწრებთ, იმაში დარჩენილ დროში შეგვიძლია რამდენიმე ატრიბუტ დირექტივა განვიხილოთ. მაგრამ ჯერჯერობით გეტყვით იმას, რომ pip-ი რომელსაც ეწერება, რომელ დირექტივასაც ეწერება, ისინი იქნებიან სტრუქტურული დირექტივები. ანუ HTML-ის სტრუქტურაში რაღაც შეცვლა შეუძლიათ. ანუ, როდესაც ngIfs ვიყენებდი მე, ngIf-ით ერთ divs ვაქრობდი, მეორე divs ვაჩენდი და ასე შემდეგ, ანუ ცვლილებას ვახდენდი HTML-ში. ანუ ngIf-ითაც შეგვიძლია რაღაც ცვლილება მოვახდინოთ. ნახეთ, დავწერ აქ ng4 და უდრის და ჩვენ თუ გახსოვთ for a რომელშიც წერდით let a მაგალითად off რაღაცა for off loop ესე კი for off loop მოდი მაინც გავიხსენო კიდევ ერთხელ შევეხოთ თალკე კონტროლები ამ დავალებას ხო დავალება იყო ეგენიც მაგაზეც იყო ანუ ეხლა მე რამე ფუნქციას გავაკეთებ flank მაგალითად. შემახსენეთ ფუნქციას რა ქვია მეთოდში? ვაიმე, პასუხი. ფუნქციას რა ქვია?
ფუნქციას რა ქვია, იმაში უნდა მეთქვა კლასში. ობიექტში. ხო, ობიექტში კლასში, არა ზოგადად ობიექტში. და შევქმნი მეთოდი. ეს ექსპორტის ისინი არის ფაილები? როგორ? ეს ექსპორტ კლასის რო აწერია, ეგენი არის, ანუ ეგენი არის ობიექტის ფაილები, თქო თუ ისა. არა, ეს არის კლასი. კლას ელექსი არ გაქვს ანახი? ასე, არ ვიცი, ალბათ ეს ხო, კლასებზე ნახე აუცილებლად ლექცია, იმიტომ რომ კლასზე ნახე ყველაფერი რაც Angular-ში მოხდება, ანუ TypeScript-ის მხრიდან, ანუ JavaScript-ის მხრიდან. ყველაფერი მოხდება კლასებში. ანუ კლასების გარეთ არ დაუწერთ არაფერს რა. ნუ ლოგიკებს ახლა ნუ კომპონენტები და ინტერფეისები იმის გარეთ იწერება, მაგრამ ზოგადად ყველაფერი, აი საერთოდ ყველაფერი ხდება კლასებში და აი წარმოდგენა უნდა გქონდეს კარგად კლასებზე რა არის. აი თავიდან Angular-ი რო დავიწყეთ? ხო, აი Angular-ის წინა ლექცია იყო კლასები, როგორც მახსოვს. ასე პირველი იქნებოდა ხო? ხო, რა, ახლა რა შეგვიძლია გავაკეთოთ აქ ფუნქციაში? შევქმნათ რაღაც მასივი, const r უდრის მაგალითად 1 2 3 4 5. ჩვენ ახლა შეგვიძლია შევქმნათ for loop. for და ნახეთ შევქმნათ ცვლადი let მაგალითად num of r. რას ნიშნავს ეს? მე ახლა რომ console log-ში num გამოვიტანო, მეგობრებო. num იქნება მასივის სათითაო ელემენტი. ან მე ვეუბნები, რომ შემიქმნით ცვლადი num-ი, number-ი, შემოკლებით მასივი array. ძალიან ესე. როგორ? ორიც გავს ძალიან, როგორც. კი, იდეაში იგივე ლოგიკა აქვს ზუსტად. და ეს num-ი ახლა რადგან მიწერია num of r, ანუ ამ მასივიდან მინდა რომ ამოვიღო ცვლადი num-ი, რომელიც იტერაციაში იქნება მასივის სათითაო ელემენტი. ამ num-ი ჯერ იქნება 1, მერე იქნება num-ი 2, მერე 3, მერე 4, მერე 5. იდეაში კონსტრუქტორი შეგვიძლია შევქმნათ და შევამოწმოთ რა გამოგვივა კონსოლში. this one გამოვიძახოთ. და გადმოვიდეთ ახლა ბრაუზერში და შევამოწმოთ კონსოლი. როგორც ხედავთ, გამოგვივიდა მასივის სათითაო ელემენტი 1 2 3 4 5. რადგან გვაქვს ნათქვამი რომ num-ი გამოვიდეს. num-ი ჯერ 1 იყო, მერე 2 იყო, მერე 3 4 5 და ასე შემდეგ. ანუ ამ ზუსტად აი ეს ლოგიკა არის ng4-ში. ამას დავაკომენტარებ ახლა მე და ნახოთ. როგორ მუშაობს ng4? აი ამას მოვხსნი კომენტარს და ვაუბრუნოთ. და გვაქვს მასივი users. ანუ ng4-ში მე ვეტყვი რომ ვიფნით massives users of users. ანუ user-ი მხოლობითში, user-ი მრავლობითში გვაქვს. ხო, აქ user-ები გვყავს, მაგრამ ერთი user-ი იქნება user-ი, ხო? ლოგიკურია. და რეალურად აქ რა მოხდება ახლა? რადგან მე ng4-ს ვიყენებ ამ div-ზე, ეს div-ი შეიქმნება მეგობრებო იმდენჯერ, რამდენი ელემენტიც მექნება მასივში. ანუ დუპლიკაცია მოხდება. მოდი ელემენტსი გავხსნათ. მოდი uproot-ი და ნახეთ 1 div, 2 div, 3 div და 4 div. ანუ 4 div შეიქმნა, იმიტომ რომ მასივში გვაქვს 4 ელემენტი. ანუ 4 ობიექტი. მე რო ახლა აქ მაგალითად პარაგრაფი ჩავწერო ლორემით. ნახეთ 4 პარაგრაფი, 4 div გამოგვივა, რომელშიც 4 პარაგრაფი იქნება ლორემით. მე ნახეთ. ანუ ng4-ი პირველ რიგში რომ გავითვალისწინოთ, გვიქმნის იმდენ ელემენტს, იმდენჯერ ადუპლიკატებს იმ ელემენტს, რომელზეც გამოვიყენს ეს ng4. რამდენი ელემენტის გვექნება მასივში? ჩვენ შემთხვევაში ახლა არის 4. მეხუთე ელემენტი რო დავამატო, რა თქმა უნდა 5 ჯერ შეგვექმნება ეს div. აი უკვე 5 არის. ისევე 4 დავტოვოთ და ესეთი რაღაც გავაკეთოთ. მე უკვე მაქვს ნახეთ ცვლადი user. ხო? user ცვლადი არის მასივის სათითაო ელემენტი, როგორც ვიცით.
მაგალითად, მე რომ გამოვიყვანო ეხლა პარაგრაფში ინტერპოლაციის საშუალებით, ნახეთ, users მივმართავ, ანუ კონკრეტულად აი ამ მასივის სათითაო ელემენტს და ამოვიღებ აქედან, მოდით სანამ მაგას გავაკეთებ. კიდევ დავაკომენტარებ ორი წამი, აი მაგალითად პარაგრაფში მე თუ მჭირდება ინტერპოლაციით გამოვიყვანო მასივის პირველი ელემენტის name. როგორ უნდა გავაკეთო ეს? პირველ რიგში users უნდა მიმართო, ხო? ანუ მთლიანად მასივს. როგორ უთხრა მასივის პირველი ელემენტზე მინდა მიმართვა? კვადრატული ჭრილიდან 0. კი ბატონო, კვადრატული ჭრილებიდან 0. ანუ მიმართავ მასივის პირველ ობიექტს ახლა. და მასივის პირველი ობიექტის წერტილი და name, ხო? რადგან ობიექტია და ვეუბნებთ, რომ წერტილის საშუალებით მიმართავთ names. შესაბამისად, ახლა პარაგრაფში ჩვენ გამოგვივა Bob. ანუ ანალოგიურად, ახლა ჩვენ მიმართავთ აქ users, owned რადგან ეს სვადი არის უკვე სათითაო ობიექტი, მე კვადრატული ფრჩხილებით აღარ მიმართო. მე უკვე შემიძლია დავწერო წერტილი და მიმართო რომელიმე property-ს, მაგალითად names. ეხლა შეიქმნება 4 divი, პირველ divში გამოვა პირველი ობიექტის, ანუ პირველი ობიექტის name Bobby, მერე მეორე ობიექტის name გამოგვივა უკვე Johnny, მერე მესამე ობიექტის სახელი Michael და მერე James. აი როგორც ხედავთ, ჩვენ გვაქვს აქ 4 divი, რომელშიც არის 4 პარაგრაფი, თითო პარაგრაფი უბრალოდ. პირველში წერია მასივის პირველი ობიექტის name, მეორე ობიექტის name, მესამე ობიექტის name და მეოთხე ობიექტის name. ეხლა ჩვენ აქ შეგვიძლია შევქნათ. იდეაში ეს შეგვიძლია H3-ში ჩავსვათ პარაგრაფის მაგივრად. ქვემოთ შეგვიძლია პარაგრაფი შევქნათ კიდევ ერთი. რა გვაქვს იმეილი ინტერპოლაციის საშუალებით გამოვიტანოთ. user წერტილი იმეილი და როგორც ხედავთ ახლა გამოგვივიდა ქვემოთ იმეილი, აქაც შეგვიძლია ელემენტში შევამოწმოთ. H3-ში გვიწერია Bobby. პარაგრაფში მეილი, ყველას თავისი მეილი აქვს გამოსული. ეხლა იდეაში ჩვენ შეგვიძლია რა გავაკეთოთ? კიდევ გამოვიტანოთ მაგალითად ინტერპოლაციის საშუალებით user წერტილი password-ი და რა თქმა უნდა ეს პაროლებიც გამოგვიყვანოთ, ხო? საერთოდ გვერდიგვერდ ამ მეთოდით ვერ ჩამოვწერთ? ერთხაზე რო დადგნენ? ხო. კი, რა თქმა უნდა, ნახეთ ჩვეულებრივად ეხლა ჩვენზეა დამოკიდებული საჩუქრები. ხო, ანუ ესე ცალ-ცალკე უნდა ჩაყვე. არა, ინტერპოლაცია და ანუ ამ divში ჩვენ რასაც გავაკეთებთ, ხო? ანუ არა აქვს მნიშვნელობა როგორ იქნება, ეს div იქნება 4-ვე ზუსტად ერთნაირი, მაგრამ ჩვენ თავარია რომ სწორად გამოვიყავთ ეს მნიშვნელობები, ხო? ანუ მასივის თვითო ობიექტ 4-ვე ობიექტი გვაქვს ახლა და 4-ვე ობიექტს გამოვიყვანს ერთნაირად. ოღონდ სხვა თავისი მნიშვნელობებით, ხო? სხვადასხვა მნიშვნელობები ექნება. და აი ესეთი რაღაცა მივიღებთ ახლა. ეხლა აი მაგალითად აქ რა შეგვიძლია გავაკეთოთ? მაგალითად div-ის მაგივრად შეგვიძლია აქ table-ის გავაკეთოთ. და აი მაგალითად ესეთი რაღაცა რომ შევქნათ რა. ამას ვაფშე წავშლი დროებით. მაგალითად table tag-ი გვაქვს უკვე პირველ მოდით heads გავაკეთეთ და ph-ები. მაგალითად name-ი მე რა გვაქვს email-ი და password. შემდეგ body table-ები თუ გახსოვთ td-ები ამ td-ებში შეგვიძლია ესეთ რაღაც გავაკეთოთ. user წერტილი name, user
წერტილი მეილი დავაკოპიო და user წერტილი password. და იდეაში ესეთ რაღაცას მივიღებთ ახლა. ნუ ატრიბუტი border დავუწეროთ, მოდით tapes border. უი. შეგნით უნდა შემექმნა ამ div-ში table ახლა. კიდე პირდაპირ table div გავა ng4. div. აი გავაკეთებთ ახლა. tables შევწევ attribute borders ამოვიწვი აქ და აქ გადმოვიტან და მივიღებთ ეს რაღაცას, ნუ ეს ახლა მაინც ლამაზი არ არის. მე რა გვაზრო რაღაც გავაკეთე. პირიქით, აი ცოტა ახლა დაგაბნევთ, მაგრამ უცბად გავაკეთებ, რომ შედეგი სწორი განახოთ. ng4 ამათი აღარ დაჭირდებათ რა. ng4 დაჭირდება t-body-ს მარტო. ანუ ეს ტანის ნაწილი რო გამეორდეს სამჯერ. და აი ეს რაღაცას მივიღებთ ახლა. შეგვიძლია cell padding-ი მივცეთ, მაგალითად. ცოტა იქნება 25. cell padding-ი вообще არ მუშაობს, cell padding. აი მოდი იმიდან დავუწერ უბრალოდ CSS-ი. table-ში pop td-s და th მივცეთ padding-ები suffix-ი. და ესეთი რაღაც ცხრილი მივიღეთ, როგორც ხედავთ, ანუ სახელები, მეილები და პაროლები. ანუ მე ახლა უბრალოდ წერან შეცდომა და უშ თვითონ table-ს ვადუპლიკატებდი, რეალურად აი ეს ტანის ნაწილი მინდოდა რომ დამდუპლიკატებდი. ანუ ერთი რიგი თვითონ არა t-body-ც არა. ხო, ნუ იდეაში მას შეიძლება. ტანის ნაწილი დავადუპლიკატე 4-ჯერ. ნუ ტანის ნაწილიც არ ჯობდა. არ არის მაინც კარგი რომ დავადუპლიკატეთ, იმიტომ რომ t-body ერთხელ უნდა იყოს. მაინც შედეგი სწორი მივიღეთ. და გამოგვივიდა ცხრილი, რომელშიც ჩვენი მომხმარებლის სახელი გვაქვს გამოტანილი, ჩვენი მომხმარებლის მეილი გვაქვს გამოტანილი და პაროლები. ანუ დაახლოებით ესე შეგვიძლია რომ რამე საიტზე შევინახოთ. მომხმარებლები. და კიდე რა შეგვიძლია ხა პირობითად რომ გავაკეთოთ აქ. რამე საინტერესო რომ მოვიფიქროთ. იდეაში მოდით რა გავაკეთოთ? ჩვენი დავამატოთ მომხმარებლები. ანუ რამე ობიექტი რო შევქმნათ. მოდით ახლა მე იდეაში ამას გავაკეთებ. რამე div-ი შევქმნათ. classic reg ანუ რეგისტრაცია შემოკლებით და გავაკეთოთ სამი input-ი, ხო? ესე, მაგრამ მოდით ჯერ label-ი. for name მაგალითად. აქ PR-ი. და აი ესე გავაკეთოთ. name-ი, parole-ი, password. აქ type password-ი მივცეთ, აქ მაგალითად. არა, აქ ჯერ email-ი უნდა იყოს. ჯერ email-ი, type მოდი აქაც email-ი დავუწეროთ, აქ parole-ი, აქ name-ი, ხო. ანუ ესეთი სამი input-ი გამოგვივიდა, ეხლა მაინც და მაინც ლამაზი არ არის ეს ყველაფერი. და ბოლოში აი მექნება button. ნუ rex მოდით უცბად პატარა სტილებს მივცემ. rex მივცემ, მოდი აი ამ სტილს საკრებ. არ არის მართლა ლამაზი, მაგრამ სტილებზე დროის დაკარგვა არ მინდა ახლა. მაგალითად და register. და რეგისტრირება გვექნება საბოლოო ჯამში ღილაკი. ანუ აქ ჩავწერთ სახელს, აქ ჩავწერთ email-ს, აქ ჩავწერთ parole-ს და შესაბამისად, ოდესაც დავაჯერთ რეგისტრაციას, უნდა დავრეგისტრირდეთ.
როგორ გავაკეთოთ, როგორ დავწეროთ ეს ლოგიკა? პირველ რიგში ინფუთებიდან მინდა რომ მნიშვნელობები წამოვიღო და შევინახო სადმე. როგორ უნდა გავაკეთო ეს თქვენი აზრით? რომელი რის საშუალებით შეგვიძლია უფრო სწორად რომ ინფუთის ველიუები წამოვიღოთ? ng module binding ng module კი ბატონო ng მოდულის საშუალებით. ან კვადრატული ფრჩხილები, ოვალი ფრჩხილები და ng მოდელი. ng მოდული ცოტა სხვა რაღაცა, ng მოდელი გვინდა აქ. და ამისთვის ng მოდელი ზოგადად რომ გამოვიყენოთ, ამისთვის გვჭირდება რომ დავაიმპორტოთ ამ კომპონენტში forms მოდული. ამ forms მოდულის საშუალებით ვეუბნებით რომ ng მოდელის გამოყენება შეგვიძლია. ეხლა სამი ცვლადი შევქმნათ კლასში. user name მაგალითად, თავიდან იქნება ცარიელი ბრჭყალები, user. მაგალითად, email-ი, ესეც თავიდან ცარიელი ბრჭყალები იქნება და user password. რომელიც თავიდან ცარიელი ბრჭყალები იქნება. მე იდეაში ფორმების სწორად შექმნის მეთოდს გავulit, რეაქტიული ფორმები არის Angular-ში ესეთი რაღაც ძალიან საინტერესო. ასე აუცილებლად ვივარჯიშებთ. ეს მარტივი მეთოდი შევქმნით, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია რომ პატარა ფორმის მნიშვნელობა წამოვიდეთ. ანუ იდეაში სამივე inputs მივცემთ ng models და სამივე input-დან წამოვიდეთ მნიშვნელობებს. ანუ user name-ის მნიშვნელობა წამოვიდა ამ input-დან. user email-ის მნიშვნელობა წამოვიდა ამ input-დან და user password-ის მნიშვნელობა წამოვიდა აი ამ input-დან. ანუ თვითონ input-დან მოგვაქვს თვითონ მნიშვნელობა. და გადაეცემა აი აქ ცვლადებს. ეხლა register user მეთოდი შევქმნათ აქ და რას გავაკეთებთ ნახეთ? const new user უდრის და ნახეთ რას გავაკეთებთ? ეხლა ამ ობიექტში რა მნიშვნელობები უნდა გქონდეს? ეხლა შევქმნი const-ის საშუალებით ახალი ობიექტი, რომლის საშუალებითაც მე ვეუბნები, რომ შევქმნი აი იგივე ობიექტს აქ რაც გვაქვს. მაგალითად აქ დაგვჭირდება ჩვენ name-ი, დაგვჭირდება email-ი და დაგვჭირდება password. ხო? ეხლა ამათი მნიშვნელობები რა იქნება? ანუ რა უნდა ჩავწეროთ აქ name-ში, email-ში და password-ში. რაც ng მოდელებს მივანიჭეთ. კი ბატონო, ანუ აქედან რაც მოგვაქვს, ის უნდა შევინახოთ აქ, ანუ user name-ი ხო მოგვაქვს პირველი input-დან, ანუ შესაბამისად name-ი იქნება this წერტილი user name-ი. this ვიყენებთ, შეგახსენებთ, იმიტომ რომ გარედან შემოგვაქვს ცვლადი. შემდეგ email-ი იქნება this წერტილი user email. როლის მნიშვნელობა იქნება this წერტილი user password. ახეთ ჩვენ ახლა მოდით უბრალოდ აი აქ ლოგი შევქმნათ და new user-ი გამოვიყვანოთ კონსოლში. ეს ობიექტი რა გვექნება საბოლოო ჯამში ეხნახოთ. და register user-ი მეთოდი გამოვიძახოთ აი ამ ღილაკზე დაჭერის შემდეგ. ახეთ კლიკზე ვეუბნებით რომ ვიძახებთ აი ამ მეთოდს register users, რომელიც შეგვიქმნის ახალ ობიექტს, გადაცემს input-დან წამოღებულ მნიშვნელობებს და გამოგვიტანს კონსოლში. მოდი ახლა იდეაში კონსოლი რაღაც გვეჩვევა, ეს გვეჩვევა. გავსუფთავოთ და მოდი ჩავწეროთ name მაგალითად. სახელი მაგალითად სადღაც ჩავწერ, email წავუკარ gmail.com, პაროლი რაღაც. დავაჭერ registers და ხდება, okay. და პრობლემები გვაქვს.
label or label-ში რო არ გარაფერი ჩაწერი მაგაზე გვეჩვეულა და form field element შეუძლია your name attribute და შეჭირდება ერთი წამით რატო არ გამოგვივიდა register user-ი გამოვიძახეთ აქვე უნდა register user-ის გამოვიძახეთ console-ში is წამით შო წერა რატო არ იმუშავა არ ვიცი ეს ერთიანი აღარ გჭირდება name მაგალითად ფრაზა mail თაობა gmail წერტილი ანუ იყოს არა და რაღაც დავაჭიროთ register და როგორც ხედავთ კონსოლში გამოგვივიდა ეს ახალი user-ის მნიშვნელობა მაგრამ ჩვენ კონსოლში გამოტანის მაგივრად რა უნდა გავაკეთოთ ახლა რომ აი აქ შემოვიტანოთ და უნდა წავიღოთ ეს ობიექტი რომელიც შეიქმნა user-ში ბატონო აი ამ მასივში უნდა გადმოვიტანოთ აი ამ მასივში როგორ გადმოვიტანოთ ახლა როგორ დავამატოთ მაგ მასივში push-ის საშუალებით კი ბატონო push-ის საშუალებით ანუ ვეტყვით რომ ამ მეთოდს register-ს უდესაც გამოვიძახებთ ფუნქციას this users-ში ანუ აი ამ მასივში დაიფუშება new user-ი ანუ დაემატება ბოლოში შესაბამისად ეხლა მე რომ აი აქ რამეს ჩავწერ დავაჭერ register-ს და ნახეთ აი ეს მომხმარებელი დაემატა ჩვენს მასივში და გამოგვივიდა ng4-ის საშუალებით მიხდით აქ რაც მოხდა ხო თუ რამე ხო არ იყო გავუგებარი კი მივხვდით აქ იქნება ახალი ობიექტი აი ამ წოდებიდან გამომდინარე ამ წოდებში მნიშვნელობა ng მოდელის საშუალებით მოგვაქვს იქნება ახალი ობიექტი ღილად ზედაჭერით ვიძახებთ აი ამ მეთოდს კლიკის საშუალებით მომები register user ამიძახე და შესაბამისად ეს ახალი ობიექტი შეიქმნება გადაეცემა მნიშვნელობები და შემდეგ აი ეს შექმნილი ობიექტი დაიფუშება აი ამ მასივში ამ მასივში დაფუშული მნიშვნელობა უკვე აი აქ ng4-ს გამოგვაქვს აი ზოგადად ng4-თან ხო არ გაქვთ რამე კითხვა არა მე რამე დღევანდელი თემა ხო არ იყო გაუგებარი შეგვიძლია კიდევ რამე სხვა მიდგომით ვცალოთ მაგალითად ხსნა საშინაოდ g4-ში ისა user to users-ი როგორ იშიფრება? აბა user to users-ი როგორ იშიფრება თქო ng4-ში? როგორ იშიფრება? ანუ რას ნიშნავს თქო ანუ აქ t-body შეუწერი ng4 let user of users-ი? ორე users-ი არის მასი ნულიდან რაღაც რიცხვამდე? იგივე თუ როგორ არის? აიცა ბოლოს როგორ თქვი? ანუ ნულიდან რაღაც რიცხვამდე თქო ეგეთი ნიშნა აქვს თუ როგორ არის თქო? არა, შეხედე user-ი აქ იქნება ახალი ცვლადი, რომელიც თავიდან თან უკვე აი ამ მასივიდან გამომდინარე. ამ მასივიდან გამომდინარე ეს ცვლადი user-ი ჯერ პირველ რიგში იქნება აი ეს ობიექტი, პირველი ობიექტი რომელიც რომლის სახელიც გამოვაჯერ, მერე იმეილი გამოვა, მერე პაროლი გამოვა. ანუ აი აქ ინტერპოლაციის საშუალებით გამოგვს. მერე ეს user-ი გახდება მეორე ობიექტი. ანუ ჯერ პირველი ობიექტია, მერე მეორე ობიექტია, მერე მესამე ობიექტია და მერე მეოთხე ობიექტი. მეხუთე ობიექტი თუ იქნება, ის ობიექტიც იქნება. ოღონდ ეს ყველაფერი ხდება იტერაციაში. იტერაცია გახსოვს რა არის? i++. მივხვდი ახლა. ხო.
ანუ იგივეა რა ეს, ხო? კი, მასივის სათითაო ელემენტი ხდება ეს user-ი რა, როგორც for-ში ვაკეთებდით იტერაციას, ანალოგიურად ვაკეთებთ ახლა აი აქ იტერაციას. და შესაბამისად მასივის სათითაო ელემენტი გამოყვავს და უბრალოდ ეს TDF-ში გამოყვავს. ახლა ცოტა table არ უნდა შევექმნა, მგონი, იმიტომ რომ ცოტა დამაბნეველი გახდა ახლა ეს table-ის. აი აქ T არის შეგვიძლია T არად ვაქციოთ T-ბო. ამ table row გავხადეთ ახალი რა. იგივე შედეგი გვექნება. შემდეგ ლექციაზე აუცილებლად ამაზეც ვივარჯიშებთ. ანუ კიდე განვიხილავთ რა მომენტები. და აქ პარაგრაფები რომ ყოფილიყო კი ბატონო, გინდა პარაგრაფს გამოვიყენებთ, რასაც გვინდა იმას გამოვიყენებთ, ჩვენს გარიეს. მაინც იგივე შედეგი იქნებოდა, ხო? კი, რა თქმა უნდა. უბრალოდ table-ები რო გავაკეთე, TR-ების და TD-ების საშუალებით გამოვიყვანე ეს ყველაფერი. ანუ table data, table row, ანუ ერთ table row არის ერთი რიგი. ანუ აქ რამდენი ელემენტის გვექნება მასივში იდეაში, იმდენი რიგი იქნება აქ. ანუ ეხლა 4 ელემენტია მასივში და 4 რიგი გამოვიდა. ეს არ ითვლება, ეს სადგებობს შექმნილი. და table data ერთი მასივის ელემენტი, ანუ მეორე რიგის, ну იდეაში პირველი რიგის, პირველი ელემენტი, პირველი რიგის, მეორე ელემენტი და პირველი რიგის მესამე ელემენტი. პირველი რიგის პირველი ელემენტი, პირველი რიგის მეორე ელემენტი და პირველი რიგის მესამე ელემენტი. ანუ table-ებზე აღარ უნდა გამახვილებინა ყურადღება, იმიტომ რომ სავარაუდოდ კარგად დავიწყებული თემაა ეს უკვე. მე აღარც მახსოვთ. ხო, ეს მეორე თუ მესამე ლექციაზე ავხსენით და ხო. ის მე მგონი არც გამოგვიყენები. ესაგებია. ხო. საშინაო დავალებაში NGF-ის და NG4-ის საშუალებით რა მანიპულაციები იქნება და მაგაზე გიქნება დავალება და დავალება. ხო, გაკეთებული ხვალე გვაქვს ჩვენ, ანუ უი, ხო, მაგ თემასთან დაკავშირებით. ხო, ხვალ 6 საათზე გვექნება იმ ლექციის აღდგენა. ხვალ 6-ზე, კარგით. და დღევანდელი მას ატვირთავთ შესრულებული მას აი ხარაც გავაკეთეთ. კი, აუცილებლად. ხო, ნიკა შენ თუ არის, აი ამ node modules შლით ხოლმე ჩვენ. აი ეგ ვნახე ხო, ის პროსტა ის პირველი ლექცია არ მინახავს, იმიტომ რომ ანუ პროსტა მიმოვიხილეთ რომ მითხარე, მეთქი აღარ ვნახე. აღარ მიყურებია. მან ზოგადი განხილვა გქონდა. თუმცა შეგიძლია მაგის შემდეგ ლექცია ნახო და აი მაქიდან დაიწყო ყურება რა და არ მაქიდან უყურე, მაგრამ ის არ მიყურებია თქო. ოკეი. ხო, ის არ არის ნიშნა. ხო. არ ვიცი მაშინ. ნახვამდის ხვალამდე. შევხვდებით ხვალ 6 საათზე. ხვალამდე. აბა ხვალამდე.